აი თქვენი აზრი მაინტერესებს. თემი მეცნიერება ეს, თემი ბიოლოგია, მაგ ევოლუციის თეორიას ემხრობა და აი რა სიტყვით მაგასთან დაკავშირებით. ხო, რა თქმა უნდა, მეც დამაფიქრა მაგ საკითხემ და ბევრი წავიკითხეთ მაგაზე, მაგრამ ეხლა მე არ ვიცი თქვენი ჰორიზონტი ციგნებთან ურთიერთობისა, მაგრამ ერთს გეტყვით, ძალიან ბევრი საპირისპირო აღმოჩენილი და ამას მალავენ და არაცხადებენ, თუნდაც დასავლეთში. დღეს ეგ საკითხი ისევე გადაწყვეტილია, როგორც ქრისტეს წარმოშობის საკითხი, მაგრამ მოგეხსენება სახელმწიფოს არაწყობს, სახელმწიფო სხვა ფაზაში შევიდა, მთელი პლანეტა ახლა საითკენ მიდის, ახლა ამას დიდი დრო დაჭირდება ჩვენ ეს ახსნათ, ჩვენ ევოლუციაზე ძალიან ბევრი დრო დავხარჯეთ. რასაც თქვენ წაიკითხავთ, აუცილებლად უნდა ვივადევნოთ თვალყური იმას, რომელი ავტორს გულისხმობთ. ალტერნატიული ლიტერატურა თუ გაქვთ. ევოლუციაზე ახლა იმიტომ არის ესე გაძლიერებულად გამოტივტივდა ეგ თემები, რომ ფარაფაზაში შევიდა დედამიწა, პანთეიზმი უტევს რელიგიური თვალსაზრისით. მერე ძალიან ხვდა კერძო აყვანისმცებლობა სოფლიოში, ჰუმანიზმი უტევს და ბუნებრივია ისევ ნეო დარვინიზმი აღორძინდა, ხომ? ნეო დარვინიზმი და ევოლუციას რამოდენიმე ის აქვს, ატარებს როგორც დარვინის სახეს, ასევე ნეო დარვინისტები და ძალიან ძლიერი მეცნიერებიც აყავთ, რომ იცოდეთ, იცი? მაგრამ ის რაც შეიძლება გათხრები დადასტუდა, სულიად ტყუილია. დღესდღეობით საპირისპირო ძალიან მაგარი ციგნებია, რომელიც ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ მთელი სისტემა დაინგრევა. წარმოიდგინეთ საბჭოთა კავშირის დაანგრევის მას, ეხლა დღეს ნანობენ, იმიტომ რომ ამან კაი შედეგი არ გამოიღო. და მოგეხსენებათ, რა ვინდა ანგრია, ვინც სათავეში იყო ეს ეკონომიკური სისტემა არ ამართლებდა, გაღატაკების კუთხით მიდიოდა ქვეყანა და გადაჯდომა დაიწყეს და იმას ვერ წარმოიდგენებდნენ, ეს რას გამოიწვევდა. გაიღვა ჯებირები, ხალხი გაიქცა, გამოიქცა ზოგი, ზოგი შეერია ევროპას და გაისვარა ევროპა, ყველაფერი გასვრილია უკვე. ეხლა ნანობენ პოლიტიკოსები თავის დროზე, როცა ბანაკი ორად იყო გაყოფილი, ყველაფერი კარგად მიდიოდა, ეკონომიკაც, ყველა ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ, მეტი ისეც იყო. ეხლა ყველაფერი ცე აზელილი არის. ხოდა აი ახლაც იგივე სკოლებში შეტანილი არის დარვინიზმი, თითქმის სულყველგან. ხოდა კანადა იქნება ამერიკა, თქვენ გონიათ ესე რომ აბსოლუტურად აქ ყველა სკოლაში ისწავლება დარვინ ევოლუციის თეორია. გამონაკლისი არის ის კერძო სკოლები როქვია, როგორიც აი ეკლესიასთან როარი და ამის საწინააღმდეგო, მაგრამ ეს სკოლები არის ზღვაში წვეთი. ძირითადად სახელმწიფო სკოლებში ისწავლება დარვინიზმი ისევე როგორც საბჭოთა კავშირში. ამხრივ და დასავლური სკოლები და საბჭოთა ყოფილი კომუნისტური სკოლები მეც ვისწავლე, არაფერი არ განსხვავდება ერთმანეთისგან. აკაც ძველი ინერციით მიდის და ამას არ ანგრევენ. მიუხედავად იმისა, რომ იციან, რომ ეს უკვე მოძველებულია, იმდენად რომ თანამედროვე მეცნიერებამ ეს ლახვარი ჩასცა, იგივე აღმოჩენებმა და ეს მიაფუჩეჩეს. ბევრი რამე ტყუილები წერია მან და აწყობდა ისევე როგორც დიდი ხნით ძალიან მიფუჩეჩებელი იყო გეოცენტრული სისტემა, პტოლემესისა გახსოვთ, არისტოტელემ რო შემოიტანა ისეთი რამე, რომ დედამიწა გაჩერებულია და ყველაფერი ბრუნავს დედამიწის გარშემო. გეოცენტრული შეხედულება, ხომ, ეს პტოლემაუსმა რომ არისტოტელესი მიდგა, მაგრამ ეს ეკლესიამ მთელი 1000 წელი დამალა. თორე როგორ ეკლესიამ არიცოდა რომ დედამიწა ბრუნავს, იქო წერია ბიბლიაში, როცა ეკლესიის მსახური ხარ, შენ უნდა ეყრდნობოდე ბიბლიას, ხომ, მეტი წერილი არ არსებობს და ბიბლიაში ფსალმუნებშიც და იობთან პირდაპირ არის ხაზგასმული რომ დედამიწა გამოკიდებულია ჰაერში და ბრუნავს. რატომ დამალეს ეგ? რატო არაწყობდათ ეგ? ეს უკვე სხვა საკითხია, ეს უკვე მართვის საკითხია და ძალაუფლების და არ გინდა რომ ძალაუფლება დაკარგო. და დღესაც ახლა კარგი რამე მოხდებოდა, რომ თქვა ყველაფერი შეიცვალოს და სკოლებში ეს უკვე გამოიცვალოს, ეს ბიოლოგიის ისწავლა რაც ხდება დღეს, როგორც საბჭოთა სკოლებში, როგორც პრეისტორიებში, ასევე ეხლანდელი ნეო პოსტკომუნისტურ სივრცეში, ასევე ამერიკა იმაში ისწავლება დარვინიზმი. ჩაიხედავთ ბილოზე გაგიჟდებით რა, მაგრამ ვინც იცის ეს, ის უკვე ამას ცოტა გაცხრილავს. ამას ვერ დაანგრევს ვერავინ. ევოლუციის თეორიაზე ჩემი შეხედულება არის ამხრივ ძალიან ერთნიშნა და მე არ ვცნობ ევოლუციის თეორიას განსაკუთრებით, როცა მეტაფიზიკურ ევოლუციურ თეორიაზეა ლაპარაკი. ევოლუცია ბიბლიაშიდაც მოიაზრება, მაგრამ ისე კი არა, როგორც ვთქვი, ევოლუციის თეორიები გვასწავლიან, რომ მატერიიდან არის ყველაფერი, მერე განვითარდა, მატერიის განვითარების შედეგად ადამიანი წარმოიშვა. არა, შეიძლება ევოლუციას აღიარებს ბიბლიაც, მაგალითად დავიბადეთ ჩვენ და ევოლუციის გამო ვიზრდებით. მიკრო და მაკროევოლუცია ქვია მაგას. ესეთი რამე გასაგებია არის, მაგრამ მე-19 საუკუნეში ამ აღმოჩენებით ისე შეკაიფდა მეცნიერება, რომ ბიბლიისტებიც შოკში მოვიდნენ და ეშინოდათ, ვაიმე, მგონი ბიბლიას ეს ეკამათება რაღაც ამდაგვარი და მერე ჩაუღრონდნენ მაღალ დონეზე და მიხვდნენ, რომ ბიბლიას არ ეკამათება და შერიგება დაიწყეს. აი აქ შეცდომა მოუვიდათ. ევოლუციასთან შერიგების თეორიებია ბევრი თეოლოგიაში და კერძოდ ისინი იძახიან, რომ პირველი 6 დღეში კი არ შექმნა ღმერთმა სამყარო. ეს დღეები არის მილიონი წლები და მილიარდი. აი უკვე სისულელეში ჩავარდნენ. ბიბლიაში ეს არ წერია და ეწინააღმდეგება ერთი მეორეს. ეს მიანიშნებდა იმას, რომ თეოლოგიის სახით ჩვენ სუსტი თეოლოგები გვყავდა. აი ახლა ეს საკითხები მოხსნილია. ღმერთი ამას როგორ დაუშვებს, რომ ადამიანი კაცობრიობა
ყავდეს მუდმივად უცოდინარობაში. გამოუშვებს ხოლმე გენიოსებსაც და იბადებიან ადამიანები, მეცნიერები, რომლებიც მიაგნებენ ისეთ რაღაცებს, რომ გააბათილებს წინა ვთქვათ შეხედულებებს, რომელიც ისე მყარად იყო ადამიანის ცნობიერებაში, რომ ეგონათ ეს არის მართალი და სწორი. მე-19 საუკუნეს მოქონდა ისეთი რამ, რაც საფუძველი ჩაეყარა მე-16 საუკუნიდან, მე-17-18 საუკუნები და თანდათან უკვე პოზიციები დაითმოდა. ისე გაერთო ხალხი ამ ახალი აღმოჩენა მოყვა, რომ ღმერთის ის დაკარგეს. მაგრამ მერე მოვიდა ისეთი პერიოდი, რომ თითქოს ღმერთი მოკვდა ნიჩზე იძახის. და ამ რა მოიტანა? მოიტანა საშინელება ხომ? დღეს ამ იმაში ვარ, თუმცა ხა მეცნიერებს არაფერი არ შეუჩერებიათ, გათხრები დიდი ხანი აღარ მიდის აღარსად, ეგ საკითხები შესწავლილია, მაგრამ ეს რომ გამოვიტანოთ საჯარო, მთელი მუზეუმები უნდა დაიკეტოს. ისეთ რაზნელია მთელი ქვეყანა გადაიყვანო პერეკვალიფიცირებაზე, როგორ ქვია, ხელახლა გამოუცვალო ისა, ამას ჯობია ისა დავტოვოთ ინერციულად. პარალელურად ეს ციგნებიც არის. ეხლა ვისაც უნდა ინდივიდუალურად იპოვნის, თუ თქვენ გინდათ ამხრივ რომ გაარკვიოთ თქვენ თავში ეს რა არის, ეს სხვა საკითხი არის. არის ძალიან მაგარი ციგნები და ალტერნატივასაც რო წაიკითხავთ, მე თავად თქვენი გონებით მიხვდებით რომელ ხარეზე დადგეთ. და ისე არ არის ესე რომ დამალული როა, ეხლა კაცო და სკოლაში ხლა ახავო და სკოლაში ხლა რა ვქნათ, ძველი იმით მივდივართ, ხო ვერ გადავყრით? გადასაგდები უნდა გადააგდო. რატო ვასწავლეთ არასწორად ახალგაზრდებს? რატომ არის ისე მატერიალისტული შეხედულება დასავლურ სკოლებში? მაშინ კომუნისტურ წყობას რასაგინებდნენ? პარადოქსი რა არის, იცით? ესე ევოლუციის თეორიას ჰიტოებს დასავლეთი და კომუნისტურ წყობას აგრიტიკებ, კაცო. ევოლუცია ხო ათეიზმია. მაშინ უნდა განმიმართოთ რომელ ევოლუციაზეა ლაპარაკი. დარვინის აღორძინება, დარვინის ისტორიას რო გადახედავთ, მე ყალყზე დაგიდგებათ. ამ კაცმა თქვა, რომ მე ისე ვარაუდს ვიძახიო, მე არც მჯერა ეს რა არის, როგორ არის. დაკვირვებებით გააკეთა, კუნძულებზე დადიოდა, ეგა სამხრეთ ამერიკაში იმოგზაურა და გადარჩევა, გადმორჩევის თეორიები მანდიდან არის ხომ, ის ძირითადი ტრაქტატი ხომ, გვარების, იმეების და მისი ცხოვრება არის კატასტროფული. ევოლუციის დარი ცხოვრება დასახა მან და ნათესავები მოიყვანა ცოლად და ყველა შვილი მაგას დაეხოცა ამ ინცესტის გამო. აი ესე იგი, ნახეთ იმ თავითვე, ესე იგი, ევოლუციის თეორიამ კრახი განიცადა. ვინც ამას მისდევდა, მეცნიერები მათ ბიოგრაფიას რო გადავხედე, გადავირიე პირდაპირ, როგორ დაამთავრა ყველა. ერთ-ერთი მეცნიერი მაინც ხალი იყო პირდაპირ ტყუილებს წერდა. აი პირდაპირ და გრამოდენიმე წლების მერე ამხილეს, რომ ის ტყუილი იყო. არც ყოფილა იმ კონზულზე აღწერა, რომ გაემართლებინა ის თეორიები და თუ რატო ამ მოსაზრებით, მე მგონი მიხვდებით, ადამიანს უნდა რომ თავისი ყოფა შენარჩუნდეს და არასოდეს არ იტყვის, რომ ეს სწორი არ არის. როგორც ინარჩუნებდნენ სტალინი და ლენინი თავის იმას ყოფას, რომ მაგრები ვართ, სწორი ვართ, მაგრამ თუ სწორი ხარ, რა არის 70 წელიწადს ვერ იარსებე რა. დაემხო და ყველა აღარც ერთგული აღარ დაგჭა არამის. აი რა იქნა დაპირებული კომუნიზმი? ტვინი ამოგხადეს, რომ სხვათაშორის მარქსისტული წყობა პირდაპირ ევოლუციას ეყრდნობოდა. ევოლუცია ეს მარქსიზმის განუყოფელი ნაწილი არის. აბატონ ეს ქვეყანა დაინგრა. არ გაამართლა და უცნაური ეხლა ამას იტოებს სკოლაში სასწავლებლად და ეხლა რა გააავაშენოთ მე ვერ გავიგე. ამიტომ აქ პლურალიზმი როარი დასავლეთში, ისეც არის, ესეც არის, მაგრამ ხა სახელმწიფო სისტემას რო შეეხოს ესა დაინგრევა და აი რატომ. თავად ქრისტემ არა თქვა, რომ სახელმწიფო არ არის იმისათვის, რომ დედამიწაზე სამოთხე დაამყაროს. სახელმწიფო არის მხოლოდ იმიტომ, რომ ცოდვა არ გამრავდეს და კანონებიც იმას კი არ ემსახურება, მე და თქვენ კარგად ვიყოთ. კანონები ისეთი რამეა, კანონებით გამართლებულა ყველაზე მაგარი კრიმინალი. ადვოკატი რასაკეთებს? კანონებით ამართლებს კრიმინალს. აი ისეთნაირად არის, დაგილაგებს ფაქტებს, რომ ყველა მიცის, პოლიციამაც ისოს დამნაშავია, მაგრამ ამ კანონებში ის მართალია, კანონებით მართალია. ამიტომ არ კმარა მარტო კანონები. უამრავის და დოკუმენტებიც გჭირდება. წავიდა ადვოკატმა, ყალბი დოკუმენტები მოიტანა, ყველაფერი ამისი, აქ იყო ალიბები აქვს, ყველაფერი აქვს. ვсё, კანონით ეს ვერ დაიჭერ. გასკდები გულზე და გავამ და გამოგიშვებენ. შენ იწვალე, იჯახირე, დაიჭირე საშინელიც რეციდივისი, კაცის პკვლელი და ადვოკატი მოიტანა სამი თითის კომბინაცია გაგიკეთა. კანონით გამოუშვა. ამიტომ კანონები ჩვენ საქართველოში დღეს მაგალითად კანონებს აღმერთებენ. კანონი არ არის იმისათვის, ძველ აღთქმაში კანონია ხო, ძველი აღთქმა არის კანონი. ხო, კანონების მსახურებოდა მთელი ეს ისრაელიერი და ამით ვერ გადარჩებოდა ვერამი და ახალი აღთქმა მაგიტომ იყო, რომ პირდაპირ იესო ქრისტემ ის გააკეთა, რასაც ვერ აკეთებს ვერანაირი კანონი. კანონი ყოველთვის გვამეცნებინებს ჩვენ თავს, რომ დამნაშავე ვართ. კანონი სახელმწიფოში რომ იწერება, ეს იმას ნიშნავს, რომ დამნაშავე ვარ. და ეხლა წარმოიდგინე, კანონი ვარის ისეთ დონეზე აყვანილი, რომ კანონით ვიჯებით. კანონით იმიტომ ვიჯები, რომ ჯერ კანონი მამხილებს, რომ დამნაშავე მარგა. პარადოქსი არის, კანონის თანახმად რომ პატიოსანი ადამიანი შეიძლება დაიჩაგროს და უპატიოსნო კიდე გამართლდეს. მთელი ფილმები, ამერიკული ფილმები ეგ არის და თუნდაც ცხოვრებაში ესე ხდება. საკმარისია თქვენ მოაგროვოთ კანონის შესატყვისი ალბი დოკუმენტები და იმ დოკუმენტების იმით თქვენ შეგიძლიათ თუნდაც ტურისტული მოგზაურობით წახვიდეთ. ხო, იქ საელჩოში მიიღება დოკუმენტები და არა თქვენი სამშვინველი. ხო და კანონიერად ქურდობ. და აკვირ, ქურდობა და კანონი შეიძლება?
თუ ძველი აღთქმით თუ ხელმძღვანელებს შეიძლება, მაგრამ უკვე ეს აღარ ეწერება ახალ ადამიანში. და ევოლუციის თეორიაც ეს არის მოძველებული, სუნთლად გადაგდებული, მაგრამ რაკიღა ეს ინერციით ცხოვრება ამ განათლების სისტემაში შესულია, ამის გამოცვლას წლები დაჭირდება. ჯერ ფულის გამოცვლა არის პრობლემა ისეთ ნორმალურ ქვეყნებში. წლობით 3-4 წელი ჭირდება, რომ ახალი კუპიურები შევიდეს და ის ძველი გამოვიდეს. და წარმოიდგინეთ, ახლა უცებ სასწავლო იმაში, ყველაფერი უნდა გადააკეთო. სამინისტროები, მასწავლებლები უნდა გამოცვალო ახალი, სახელმძღვანელოები მას გადაიმასახნა. ეს ყველაფერი ეკონომიკასთან არის წინაყარი. ამიტომ ეკონომიკის ის არის გამო, რომ ეს მიდის ინერციით. და გზადაგზა დატოებულია ჭეშმარიტი, ვისაც ჭეშმარიტები აინტერესებს, იმას ისწავლის. ასე რომ ბიოლოგია ეყრდნობა მატერიალიზმს და ევოლუციონიზმს. იქ კრეაციონისტული არის აქაიქ სკოლები, თუ გინდა იქ შეიყვანე ბავშვი, მაგრამ რაბედენა არის მან შენ მოგიწევს მუშაობა იმ ადამიანებში, ვინც აღზრდილი არიან დიდი უმრავლესობა ევოლუციურ სკოლებში და ძალიან ბიოლოგიურ, ასე მატერიალისტურ სკოლებში და იქ კომპლექსში შემოხვალ შენ. აი ასეთ მდგომარეობაში არის დღეს დედამიწა და ამიტომ სწავლა არის ძალიან ინტიმური მომენტი და ვისაც ეგ აინტერესებს და სიამოვნებს, აი ეს ეძებს ჭეშმარიტებას და არა სახელმწიფოდან გავიგოთ ჭეშმარიტებას, სკოლიდან გავიგოთ. ციგნები მადლობა ღმერთს რომ ეხლა დაყრილი არის ყველანაირად და არის ამის გასაბათელებელი ციგნები დაწერილი და ისე ძლიერად და ისე დამაჯერებელი რომ აქ შეამოწმებ თქვენ გონებას საითკენ გადაიხრებით. იმიტომ რომ ყველაფერი გამტყუნდა. რასაც იძახდნენ რომ ეს ვიპოვეთ, ის ვიპოვეთო, აღმოჩნდა რომ ისიც არ ყოფილა. და ამას კი აღარ იძახიან. მუზეუმში მაინც ადებს ის ღორის ეშვია თუ რაღაცა და დათარიღებულია რომ მილიარდი წანაცა ადამიანი. ეგ არ ყველაფერი ტყუილი. რახელს აწყოთი გაზომეთ რომ. სხვათაშორის ფილოსოფოსებმა კანტიდან მოყოლებული შოპენჰაუერი სწორედ იმას ადგენდნენ რომ ადამიანი ვერ მიწვდება ჭეშმარიტებას მარტივი მიზეზით. ჩვენ წინ არსებული სამყარო რიცხვა წარმოდგენა და აქ ჩვენი ცნობიერება შეზღუდული არის. ჩვენ ვერ გავალთ გარეთ, აი ჩვენი წარმოდგენის გარეთ და ნივთი თავისთავად როდებს იმას ვერ შევიმეცნებთ. ის თუ არ შემოვიდა ჩვენთან, ნუ ამას ნივთი თავისთავად ახლა თარგმნოთ ეს თეოლოგიის ანზე ღმერთი ქვია, ჩვენ ღმერთს ვერ შევიმეცნებთ, ის იგით არის ტრანსცენდენტში, თუ ის არ მოვიდა და გვესტუმრა ჩვენ. ბიბლიაში სწორედ ეგ არის, ღმერთი გვესტუმრა ჩვენ. ჩვენ კი ვერასოდეს ვერ მივიდოდით მასთან. იმიტომ რომ ჩვენ წარმოდგენების სფეროში ვართ და აი ჩვენი ცნობიერების ფორმებით ვიკვლევთ იმას, რაც ჩვენ წინდებს, მაგრამ ის რაც ჩვენ წინდებს, რამდენად არის გამყარებული? ეს ერთხელ და სამუდამოდ მოცემულობა არის თუ ეს იცვლება? და ჰერაკლიტე ცოიძახის ვერ დაიგვი მდინარეში ორჯერ ვერ შევალთ. ასე რომ ეს საკითხი ფილოსოფიურია, მოძრაობის, გაჩერების, ეს ხილულობის, ერთისა და სიმრავლის და მითუმეტეს ახლა დარვინი, ვინ იყო დარვინი? ევოლუცია უკავშირდება ვისიც თალბა თეორეტიკოსი ჯერ დარვინამდე მისი ნათესავი იყო ბიძაც რაღაც და მერე ეს დარვინი ვინ იყო ბიოგრაფია გადახედეთ ეს არის მოსაზრება და მოსაზრება შეიძლება მე მქონდეს ასეთი შემქონდეს ისე თქვენს მქონდეს ასეთი ისეთი მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ ეს სწორია როგორ შევამოწმოთ ეს როგორ უნდა შემოწმდეს ახლა 4 მილიარდი წელს გან შეიქმნა დედამიწა თუ არა ეს როგორ უნდა შემოწმდეს ვითომ მოიგონეს რაღაცები არა ეგ ტყუილია ყველაფერი რანაირად დღევანდელ ვითარებაში რა ხდება კაცმა ესეც არის ის ზუსტად დღევანდელი ისტორიაც ამას გვითასწურებს რომ დღევანდელობაში არ არის სწორად ინტერპრეტირებული ესა თუ ის მოვლენა და მითუმეტეს ახლა რა იყო მე-12 საუკუნის საქართველოში როგორ ფიქრობდა ილია ჭავჭავაძე კაცშვილმა არის ის ვინც ფიქრობდა წავიდა ყველაზე კარგად გვადმოგცემს რას ფიქრობს ადამიანი თავადის ადამიანი ვინც ფიქრობს და მე რა ვქრთქო ახლა ილია რას ფიქრობდა მისი ნაწერებიც ბოლომდე ილიას ცნობიერების წოდომაზე არ მიანიშნებს ეს არის აღწერა წარმოდგენისა როგორ წარმოუდგენდებოდა ილია ჭავჭავაძეს ცნობიერებას ის წარმოდგენა რომელსაც ობიექტის სახელი ქვია დღეს ხილული სამყაროსა და მისში გაბნეული ადამიანების სახით ეს წარმოდგენა ილიასი მე ჩემი წარმოდგენა მაქვს თქვენ თქვენი სად არის ჭეშმარიტება ამიტომ რომ დავსახავთ ილიას როგორც ჭეშმარიტებას სწორი არ არის რომ დავსახავთ ნიუტონს როგორც ჭეშმარიტებას სწორი არ არის იმიტომ რომ აინშტაინმა სუმოარღვიეგა ამიტომ ჭეშმარიტება მხოლოდ ერთია ეს არის იესო ქრისტეს სახელს უკავშირდება და თუ სამყაროში ღმერთის არსებობას ჩვენ გაუშვებთ ხედულობიდან და გავაგდებთ. მაშინ რა გჩება ჩვენ? გჩება უამრავი თეორიები და ახლა რა გარანტია რომ ამას კიდე არ მოყვეს კიდე რაღაც რაღაცეები და მერე კიდე რა ოპტიმიストური არის ის რომ მატერიიდან ვარ შექმნილი თან შემთხვევით თან ევოლუციის განვითარების უმაღლესი ფორმის სახით ადამიანი მივიღეთ ჩვენ და ტვინი როგორ მუშაობს მატერიიდან მე ვერ გავიგე. სიყვარული მატერიას შეუძლია. ესე უსახო, უსაგნო, უტვინო არაპიროვნულ მატერიას როგორ შეიძლება წარმოქმნას ისეთი პიროვნება როგორც ადამიანია სიყვარული აქვს სიკეთის მატარებელია მეგობრობა იცის რა არის სიძულვილი იცის რა არის მისწრაფება აქვს უკვდავებისაკენ ეს მატერიას შეუძლია და ან კიდე ევოლუციის შედეგად როგორ მოხდა რომ ბაღლინჯო ვიყავით
და მეરે უკვე ავედით მაიმუნის დონეზე და ძალიან ახლო წინაპარი ჩვენი მაიმუნი არის. ეს რა მილიონი წლები უნდა გავიდეს, რომ მაიმუნი დღევანდელი ზოოპარკში როზის ისევ ადამიანად იქცეს? ეს არის აბსურდი. ჩემთვის ეს არის ზღაპარი. წლები რაშვაში არის? წლებს თავისთავად რაიმე მოაქვს? ვინაკეთებს? კაი, დაუშვათ ევოლუცია. აი ვინაკეთებს იმას? აი ვის შეუძლია მაგალითად ერთი ფორმიდან მეორე ფორმაში გადაიყვანოს სიცოცხლე? თავისთავად მატერიას? თუ გონიერებას არ შეუძლეს, სამყაროში ევოლუციის შედეგად არის ქალაქ თბილისი გაშენებული? არა, წლებმა კი არ ააშენა ქალაქ თბილისი. ადამიანები, რომლებიც წლების ვითარებაში მოდიოდა, ხან ერთი მეცნიერი, ხან ერთი არქიტექტორი, კარგი მუშა, ტექნიკა და იმან განავითარა ქალაქი. არა წლებმა თავისთავად. წლებს თავისთავად რო შეეძლოს რაღაცის გარდაქმნა, მაშინ უკაცრიელი კონძული აყვავებული და აშენებული უნდა იყოს. ასევე ვიძახი, ევოლუციას თავისთავად თუ მანდ არ მონაწილეობს ღმერთი, დიდი შემოქმედი და ამის შეიარიგეს მე ღმერთი და ევოლუცია ძალიან ბევრმა. აი ანთა თანდათან უახლოვდებოდნენ ბიბლიას და დღეს ეგ საკითხი სრულად მოხსნილია და მარტო ბნელებს დარჩათ ეგა და ათეისტებს ახირებულ ხალხს თორე ისე ძალიან კარგი განათლებული თეოლოგისთვის ყველაფერი ნათელია რომ ეს ევოლუცია მატერიალისტური საერთოდ მოხსნილია. დატოებულია ის რაც ბიბლიაში არის მოწოდებული. ამჯერად ევოლუციის თეორია ეს არის სატანური და არანაირ კავშირში არ არის იქ რაც ღმერთი როგვეულუნება, როგორ გაჩნდა სამყარო. სამყარო გაჩნდა 6 დღეში, ადამიანი შეიქმნა მე-6 დღეს. აქედან წავიდა უკვე მიკროევოლუცია, რო ქვია, ეს აღიარებს და სწორიც არის, ნამდვილია. სახეზია მიკროევოლუცია, ჩვენი ბიოლოგია რო ვიბადებით დედის საშუალებაში და მიდის ევოლუცია მაგას ქვია, თანდათანობითი ზრდა. და აი ვინ ჩადო ეს მარცვალი, რომ ეს თანდათანობით რაღაცა იზრდება, მაგრამ ერთი სიცოცხლის ფორმიდან როგორ უნდა გადავიდეს მეორე, ეს ფანტასტიკაა. როგორ შეიძლება ძაღლიდან მივიღოთ უფრო მაღალი ფორმა სიცოცხლის, ან მაიმუნიდან როგორ შეიძლება ადამიანის მიღება? ეს არავინ არის ის, ეს შვალედი გათხრებმა ვერიპოვა. და ეს ტანჯავდა დარვინს და ბოლო წერილში მან პესიმისტურად ხელი ჩაიქნია და საერთოდ მღვდელს დააძახებინა და თელი ამბები იყო. მართალია ის არ მობრუნებულა, ვიღაცას ატყუებდა ცოლის ხათრით, ის ბაინც ბოლომდე დარჩა ესე. თან დაავადდა შიზოფრენიით, შიშით და გაუბედურებული კაცი იყო. და იძახდა რომ ეს ვარაუდია ჩემი, არც მე ვიცი ეს სწორია თუ არა. და სოფლიო კი გამოათაყვანა ისე ჩვენში რო დარჩეს, იმიტომ რომ სატანაც არის დამყაროში და სატანა კი იმის სატანაა, რომ ეწინააღმდეგება იმას, ვინც ღმერთი არის და საწინააღმდეგო მოქმედებებით სახეზე არის, საწინააღმდეგო შეხედულებებით სახეზე არის, საწინააღმდეგო რწმენაც სახეზე არის და ამას საითკენ მიყავს დედამიწა? ბიბლია გვეუბნება დაღუპვისაკენ. რატომ უნდა დაიღუპოს დედამიწა? იმიტომ რომ ცოდვის შედეგად დედამიწა დაიწვება და იქნება ახალი ცა და ახალი დედამიწა. ასე რომ ევოლუციის თეორია არაფერში არ არის. თავისთავად მატერია ვერ განვითარდება და ხედ ვერ იქცევა. ეს გასაგებია, მაგრამ აი ეს ნამდვილად წავიკითხე ინტერნეტში წყაროები რაც მოიძიე. წერია რომ არის მაინც აღმოჩენილი ზოგანეცე რამოდენიმე 100 ნამარხი ამ ასტროლოგი ტოკების და სხვადასხვა ამ გარდამავალი საფეხურის მაიმუნ ადამიანები. ხოდა ეს ბიოლოგიაც მაინც რატო მაინც ემხრობა მაგას? გასაგებია რომ არ აწყობთ, მაგრამ აი მე ის საწ სხვანაირ წყაროები ვერ მოძებნე, სადაც წერია რომ არა აღმოჩენილი ეს ნამარხი. ინგლისურად არის ყველაზე კარგი ლიტერატურა მაგ საკითხებში. და რატომღაც მანდრო შეიტანეს, მე კომპიუტერში ხოლმე მოიხსენებათ, უფრო მეტი ნაგავი შედის თუ უფრო მეტი კარგი. როგორც მარკეტში, რომ მოიარო უდიდეს მარკეტში, რომ შენთვის სასურველი საჭმელი შეიძლება იყოს რაღაცა განსაზღვრული რაოდენობით და უფრო მეტი ნაგავი არის. ასევე მაღაზიაში შედიხარ, გადატანილია უნივერმაგი და სულ ხლამი არის. ასევე ინტელექტუალურ სფეროში, კომპიუტერში რატომ გონიათ რომ ყველაფერი კარგია? იქ რა სატანა არ მუშაობს? ყველაფერი შეიტანენ საზღრობებს და გადაკეტავენ რაც კარგია. რაც კარგია ყოველთვის ძნელი მისაწვდომია. მარგალიტი ადვილი საპოვნელია, ალმასი ადვილი საპოვნელია, ოქროს ადვილად იპოვნე, წადდაბა. სამაგრო ტყარია ყველაფერი ქუჩაზე. ქუჩაზე მარგალიტი გიპოვნია? ხო, ესეთი რამეს პოვნა უნდა, უნდა ჩაყვითო სპეციალურად ელემენტარული სჭირდება, უნდა ეძებო, იპოვო და რაც განძია, ის დაფარულია. რაც სუფთა, იმას მოძებნა უნდა, იმიტომ რომ მოიხსენებათ, რამდენი ნაგავი არის უკვე სამყაროში და კომპიუტერი არ გამოდგება იმ საშუალებათ, რომ თქვათ, რომ მათ ჭეშმარიტები იყოს. მანდ ბევრი რამე სისულელეები წერია, ნახევარზე მეტი ყვითელი პრესა შედის, თავიდან ბოლომდე სუტყვილები არის განსაკუთრებით ქვეყნებს გააჩნია, აი რუსული ისენი როდებენ, ისეთ სისულელეებს დებენ, რომ აი თქვათ, კაცზე იტყვენ, მოკვდა, არა და ცოცხალი არის, რომ იქ შეხვიდე და ნახო და მიგიზიდოს. არა და როგორ შეიძლება ესე ცოცხალ კაცზე ძახი მოკვდა? გამოჩენილი პიროვნება, აი ეს გუშინ ამას ეს მოუვიდა, დაინტერესების შეხვალ და მან სხვადასხვა მოტივები არის და საბუთად რო არ გამოდგება კომპიუტერი, ვერც უჩივლებ ვერავის. ანუ ცოდნის მიღება კომპიუტერიდან მე მგონი არ ხდება. მანდ არის ინფორმაცია და სამწუხაროდ ძალიან ბევრი ცუდი ინფორმაცია არის. ძალიან ცოტა კარგი. აი მას მივაგნოთ. საბედნიეროდ არის. მოვადრო რო აღარ იქნება. მე დიდი სამნები წავიკითხე დიალექტიკური მატერიალიზმი, ლენინის შრომები მაქვს წაკითხული, სტალინის
და მეც მაწუხებდა ეგად. ეგ ძალიან კაი თვისება გაქვს თქვენ, რომ თქვენ უნდა გაარკვიოთ ეგ საკითხი. მე რო გითხრა, იცი რა, ეს არის სწორი, ეს არ არის სწორი. არა, მოძებნეთ თქვენ თვითონ. თქვენ თვითონ თავი გააქვთ, გააქვთ ინტელექტი, გააქვთ, გააქვთ. კითხვა იცით, იცით. ყველაზე კარგია თქვენ რომ მიაგნებთ და თქვენ უნდა აირჩიოთ. მოკლედ არჩევანი თქვენ უნდა გააკეთოთ. აგიტაცია, პროპაგანდა, გინა თუ არა ეს არის, ის არის, სწორი არ არის. და საუბარი შეგვიძლია ჩვენ, ჩვენ მე საწინააღმდეგოც წამიკითხია და ძალიან კარგად ამაკ დამუშავებული დიალექტიკური და ისტორიული მასალები. და წარმოიდგინეთ, მე ძალიან მაინტერესებდა რა, რა არის მეთქი ეს, რა საგანია, რა ვსწავლობთ, საცხოვრობთ, ხა თქვენ ბედნიერები ხართ შედარებით, ვიდრე ჩვენ ვიყავით. ახლა საათ შენი ასაკში არც ინგლისურს კითხულობდი, კომპიუტერი არ ამქონდა, არაფერი არ ამქონდა და წიგნები საერთოდ იკრძალებოდა. ვიყავით გასაცოდებელ დღეში, შეიძლება სულ თავში უტენო კაც, ეს არის სწორე, ეს არის. ბიჭო, დამანახე, ისეც წამაკითხე და მე ავარჩევ რა. არჩევანის საშუალებას რა უნდა გვაძლევდნენ, იცი? თუნდაც ინტელექტუალურ სფეროში. რომ მომახვიე და შენ იძახი რომ ეს ლიტერატურაა სწორი და სხვა არ წაიკითხო, ეს სწორია. ასე ევოლუციის თეორია წავიკითხე. ახლა მინდა ამის საწინააღმდეგოც წავიკითხო. აბა, მოწინააღმდეგე რას იძახის და ავარჩიო მერე მე. ამათში დავინახო რა, რომელი მხარეზე დავდგები და სადაც დავხვდი, დავდგები. ჯანდაბა სიქვიყო. მაგრამ შენი რატომ უნდა მომახვიო თავზე, ხო? ამხრივ ახლა თქვენ ისეთ ეპოქაში ხართ, რომ ციგნები შეიძლება იპოვოთ, კაი ციგნები თუ გინდა. წაიკითხეთ ზაიპროცევ. აი ესეც და ამის საწინააღმდეგო. დაგაინტერესოთ ასეთმა კითხვამ. აი ამის შესახებ ეს რას ამბობს? დიდი ავტორიტეტები ვთქვათ. მე თქვენი აზრი, მე თქვენი არჩევანი, თქვენი ფსიქოლოგია ეთანადება ამას, თქვენი განვითარების დონე, საფეხური. აი ესე მითხართ წინ. და ინტელექტი, იმის ინტელექტი არ უნდა იმუშაოს მუდამ, საყვები უნდა მიაწოდოთ. ციგნები კიც რა კარგი ციგნებია. როგორ გითხრა, აი ჰენრი მორისის რამე წაგიკითხიათ, არის მოძებნე ჰენრი მორისი. აი ამ საკითხზე თქვენ რო გაინტერესებს, მაგრა წერს მეცნიერულ საფუძველებზე. რომ აი რომელი ერთი ჩამოუთვალო, ხო, მაგი ციგნები ეხაც მინდევს სახში, ძალიან ბევრი ციგნი მაქვს მე ბიბლიოთეკაში ამ თემაზე. მეც შენსავით მაინტერესებდა. სანამ არ გადავჭერი ეგ პრობლემა, ცუდათ ვიყავი, იცი? ერთია რო ეს, მაგრამ ისეც მინდა, ესეც მინდა, დამაჯერებელი იქაც არის, აქაც არის, გათხრებია და მე საკუთარი გონებითაც ბევრ ამას მიხვდები თქვენ. იმასაც მიხვდები, რატო შევიდა დედამიწა ამ ფაზაში. მithumetes თქვენ ახლა ქრისტიანი კაცი ხართ და ასე თუ ისე ბროდ კი ხართ ქრისტიანი, ცოტა რყევებს განიცდით, მაგრამ მაინც ხომ არ ახართ ესეთი ორთოდოქსი ათეისტი, რო იცი არფელი არ არის და ღმერთიც არ არის. აღარ ახართ ახირებული კაცი, საერთოდ ახირებულები, ათეისტები საერთოდ ახირებულები არიან, იცი? რაღაცა შეურაცხყოფას განიცდიან. თითქოს იცი, აღიქვამენ გინებას. ყოველ საუბარს ათეისტი აღიქვას, თითქოს ვაგინებთ. ეგრე არ არის კაცო, ხო? და თქვენ ახლა ამხრივ თუ თავისუფალი ხართ, უფრო ადვილად გაიგებთ რა არის ჭეშმარიტი. იმ თავითვე აპრიორი თუ დაშვებული გაქვს ღმერთი, სულ გაგიადვილდება ყველაფერი. სულ გაგიადვილდება. და უკვე სწორი სურათსაც ჩაგიდებენ, იცი? არიან ძლიერი ავტორები და მართლაც უკვლევია და პატივი ცეთ რა იმ ხალხს, ვინც ჩვენზე ადრე იკვლიათ. ახლა ხელახლა ხوار დავიწყებთ ველოსიპედის გამოგონებას, ხომ? არის გამოგონებული და დავტყვეთ იმითი და მოვაჯდეთ და ჩვენ წინ წავიდეთ. და ახლა გათხრებით ჩატარებულია, ყველაფერი ნაპოვნია და უამრავი ფაქტები არის და არის ზაიპროცე, ბანაკი იქით და ბანაკი აქით და მუდმივი ბრძოლა მიდის ხოლმე, მაგრამ დღესდღეობით ეს ბრძოლა ჩაცხრა, დაამთავრდა. გაჩერებულია და ინერციით მიდის სახელმწიფო ცხოვრება. დედამიწა შევიდა რა ფაზაში? ვიცხოვროთ, ჩამოთვსოთ, რო გავატაროთ ეკონომიკა, დემოკრატია, ჰუმანიზმი და რელიგიის საერთო ფორმაც მოიძებნა. ახალი რელიგია, პანთეიზმი, ბუნება აღმერთი, ჩვენ ვართ ღმერთი და დანარჩენები უკვე უკანა პლანზე გაწიეს. თუ რატომ ბიბლია თუ იცით თქვენ მიხვდებით ანტიქრისტეს იმას ამზადებს, ხო? უნდა შემოვიდეს ანტიქრისტე და ანტიქრისტე თუ არ იქნა ნიადაგი არც მოვა. ნიადაგი კი ისეთი უნდა იყოს, რომ ადამიანები შეცდნენ და ანტიქრისტე მიიღონ, ვითარცა ქრისტე. და მოხდება თელი ამბები, აღწერილია აპოკალიფსის სურათები და ჩვენც აქეთკენ მივდივართ და უყურებთ. პროგრესს კი ვერ ხედავ მე. მე დედამიწაზე რეგრესს ხედავ ყველა სფეროში. დაწყებული ეკონომიკა, მორალი, ზნეობა, ადამიანები გადაგვარების გზაზეა მაღალ დონეზე სადა. მე რო ხანდახან წარმოვიდგენ ესეთ რამეს, რომ 100 წლის მერე რამდენი იქნება მოსახლეობა. ჯერ როგორ უჭირთ აგერ ევროპა გადატვირთული არის, ქალაქ თბილისი იხშობა თითქმის. 5 მილიონა ეს გამონაბოლქვები, ეს გაუთავებელი, ყოველ სახეზე არის საშინელება. 100 წლის მერე რამდენი იქნება? ბოლო 200 წელიწადში 5 მილიარდით გაიზარდა მოსახლეობა. ესე იგი 100 წლის მერე ამ ტემპით თუ იმას ვიზამთ წავა, იქნება ერთი დაახლოებით 15-20 მილიარდი. 20-25 მილიარდი წარმოგიდგენიათ ამას გამოყვება არ უნდა, რა მოხდება? გაგაბიჟინებთ და ბოლოს ეხლა 4 მილიარდი თუ დედამიწა იტრიალა. ე დალოცვილი კაცო, 2 მილიარდის მერე ადამიანი წარმოიშვა, ხო? მერე 2 მილიარდი ისტორია აქვს დედამიწაზე კაცობრიობას. მე 7 მილიარდი რატო ვარ? შეიძლება 7 მილიარდი იყოს დედამიწაზე ადამიანი, რომლის ისტორია 2 მილიარდს მოიცავს. 200 წლის, ბოლო 200 წლის მანძილზე 5 მილიარდით გაიზარდა. ასე რომ ეგ ტყუილია. რაღაცაშია საქმე.
ამიტომ ეს არ ჯდება რა თანამედროვე ფიზიკამ რაც იკული აი მორის აქვს კარგად ეს ყველაფერი თანამედროვე აღწერები მე კენთხო ვინც აქვს ჩაგიდებენ თავში რა ისეთი გემრიელი ნაწერები არის აი ნათლად გასაგებად რო წერენ რა აი ჩვენ ციგნები საბჭოთა ციგნები ძალიან რთული ციგნები იყო აბდაუბდები და გაუგებარი იყო ასე რომ ეგ საკითხები თქვენ თვითონ უნდა გაარკვიოთ ჩემიგან მიიღე ესე და იწამე ეს ღაპარი არის მე გავარკვი ეგ საკითხი ჩემთვის გარკვეულია ჩემთვის პრობლემა არ არის და არც ვეკამათები არავის ეხლა თქვენ რომ ათეისტური პოზიციიდან დამიწყოთ კამათ მე ჩხუბს არ დაგიწებთ მე თქვენ ჩემთვის რომ გავარკვიე თქვენ რაზე უნდა გეჩხუბოთ გეწყვე ხო კი ესეა ბატონო კარგად იყავი ამიტომ თავარი არის ცოდნა მოიპოვოთ ჩვენთვის არასოდეს ხვისთვის საკამათოდ დავიჭიროთ ტყავი გავაძროთ ვეჩხუბოთ ესე იგი ეს იმას ნიშნავს თქვენ რასაც ატარებთ რწმენასთან არ არის წინაღარი ამიტომ ცოდნა არის პირველ რიგში ჩემში და თუ მე გონი თქვენც ესე არკვევთ ახლა თქვენთვის გინდათ ეგა და გაარკვიეთ მოაწესრიგეთ გონება თავი ცნობიერება რომ დაწყნადეთ დამშვიდდეთ და საღათი აზროვნოთ არავინ არ შეგაცდინოს ათასნაირი სისულელეები უტევს ყველა მხრიდან ფილოსოფია ცოტა იკითხეთ ცოტა ფსიქოლოგია ისტორია ეკლესიის ისტორიას გადახედეთ და აფიქრეთ რას ეძებდა ხალხი მოყოლებული ათალესიდან დღემდე მე ეს ბიბლიის კითხვა აი რა როგორ არის როგორი კომენტარები არის ლექსიკონი შეიძინეთ ლექსიკონებში ჩაიხედეთ არ შეიძლება იცი პრეტენზია ქონდეს განათლებისა და რამე არ ვიცოდეთ ზერელე განათლებაც არ არის სწორი განათლება რა აი ქართული ლიტერატურის ვითომ მოყვარულია ქართველები და ძალიან ბევრს არა განათლება ხო აი იგივე ილია ჭავჭავაძე ბევრმა არის ეს უბრალოდ გვარს იძახიან და თავის აზრს იტყვიან და იტყვიან ილიამ თქვა აბა მითხარი სათქვა რომელი გვერდი რომელი თავი და მეც წავიკითხო რა იქნება შენი რაღაც ამოგლიჯე იქიდან მე გავოცებული ვარ ილია მეც ამაკ წაკითხული და კაცი რო იწვის ილიამ თქვა გამეცინება კაცო მე სამაგ საკითხული და არ უთქვია ილიას და მაშინ მიმითითე გვერდი გამოცემა როცა ციტირებას ახთენ რომ მეც გავიცნო აბა რა შერას იძახი სწორედ ამოიღე კი ეს ციტირება დღეს ჩვენთან არის როგორც ადრე თვითო მარქსმა თქვა ამ დროს შენ აზრებს იძახი ლენინმა თქვა მე ილიამ ესა თქვა აი რა თქვა ილიამ ეგ არ უთქვია რასაც შენ იძახი ამასინათ ერთი იყო ტელევიზორში და ისეთი სისულელე თქვა და მიაწერა ილია ჭავჭავაძეს ახლა აი არავის არ გაუსწორებია ეგა თუ არავინ არის ნაწარმოები არ უთქვე ილიას ეგა და მანიპულირებას რატო ახთენ ადამიანზე ილიას ავტორიტეტებით დღეს საქართველოსი ავტორიტეტები დაასახელე და შენი აზრი გაასაღე არავის საკითხული არ აქვს და მოატყუებ რა კარგად ისწავლა ქართველმე ეგა გვარებს დაიმახსოვრებს თავის ბოდვებს იტყვის და იტყვის ილიასთან წერია ვაჟამ ესა თქვა აკაკი მისა თქვა სადა თქვა როდისა თქვა ეგეც გვითხარი ახლა რუსთაველზე არავინ არაფერს არ იძახის იმიტომ რომ არავინ არაფერი აღარ იცის რუსთაველის ვეფხისტყაოსან საერთოდ გაუგებარია ქართველებისთვის შინ არც ის კერძის ბევრმა. ამიტომ ამასინათ უფრო ილიაზე თქვეს, იმიტომ რომ ჯოგში არის ახლა შეტანილი ილია და ილიამ ისა თქვა, ილიამ ესა თქვა და ციტირებას კი არ ახდენენ. თავისი აზრი გაასაღა ილიაზე. მე კიდე სხვანაირი ილია მაგც კაცო საკითხული. დაასახელე გვერდი ნაშრომი. მე პირიქით მე სხვა ილია წამიკითხია, კაცო, ილია თხრის თელ საქართველოს, ქართველობას, სამღვდელობას, სულ მოთხრილია ილიას მართლმადიდებლობა და იმ კაცმა ვინც ეს თქვა, საერთოდ საკითხული აქვს ნაწარმოებები? გამოდი და დაგველაპარაკე გაგვირჩიე მაშინ ესა კაცო რა. ილია გარდაცვლილია ახლა, ვერ შევეკითხებით ილიას და მისი ნაწერები კიდე არ ამბობს ამას. არც გიორგი წერეთელი ამბობს ამას. თავის აზრებს მიაწერენ წმინდა მამებს. ხოთაშორი კიდე გავრცელებული ესეთი რამე. წმინდა მამებით ოპერირებს ეკლესია. არავინ არასახელებს წმინდა მამის გვარი, სახელი, ნაშრომი, გვერდი მიმითითე. შენ აზრებს რო იძახი ერთი ვიღაცა ლეჩხუმში არის მღვდელი და ამასინათ YouTube-ში უსმენდი. მაქსიმი აღსარებელი თქვა. შენი აზრი რო გაასაღე მაქსიმი აღსარებელი რას იძახდა? შენ ახლა ეგიცი. დაასახელე ნაშრომი რო ყველამ წაიკითხოს. საერთოდ განათლებული მაშინ ხარ, როცა ავტორს ასახელებ და პროპაგანდასაც ეწევი. აი ეს ციგნი არის, აი ამ გვერდზე და თქვენ წაიკითხეთ. აი შენთვისა გააქვს ეგა და თან ამახინჯებ ავტორს ეგ სწორი არ იქნება. საქართველოს ეს ისე ჭრის რო იცოდე. ვარი დაასახელე და შენი უაზრო ისენი თქვი. მორჩა, არავინ არაფერი არ იცის. ილია ჭავჭავაძე არავინ არ იცის მანდა. რა თქმა უნდა, მოტყუდები, გეგონები ახლა, როცა ფორმა გაქვს, წვერი მოშვებული და ილიამ თქვა, ილია იბრძოდა. რას იბრძოდა ილია ახლა? ასეთ ეკლესია მოიწონებოდა ილიას დღეს რაც ხდება? აღვირახსნილობა, მამაძაღლობა, ბიზნესმენობა, ბულიანობა, ყველა მაგრათ არის, ცხოვრობს გრიალებს და ხალხი არის გაჭირვებული. ილიას ეს მოიწონებოდა? სად არის მოწონებული ილიასი? წამაკითხე და მეც ბოდის მოიხდი კაცო. თქვენც ამიტომ განათლებულობა კარგი არის, რომ არ მოგატყუოს არავინ და. არის кай ციგნები არის ხო? დასკვნა რომ ეს სწორი არ არის და სხვისი ლოცვები, გაუთავებელი ჩაბარებები, აი ეგ ისდებდი დილის ლოცვა, ამის ლოცვა. რა თქმა უნდა არ არის ეგ სწორი, არანაირად სწორი არ არის. ეს რაღაცა უფრო დიქტატურა არის, რელიგიური და სხვათა შორის თქვენ კი არა, თავის დროზე მარტინ ლუთერიც ისახა როგორ თქუნავდა ეს წესები, იმიტომ რომ ცვლა არ იყო და გაუცებულიყო მარტინი რა. ლუთერი ძახთ ეს რა არის კაცო, ყველაფერს კი ასრულებდა ესა, დაიტანჯა სპეციალურად
ბერათაც აღიკვეცა და რა აღარ გააკეთა. და ბოლოს იცით მისი ცნობილის, მე უკვე მართალი იცოცხლებს წმენდა, რომ გაეხსნა და რეფორმაციაც რომ დაიწყო. ამ მხრივ ეს დიდ დამსახურება მიუძღვის მარტინ ლუთერს დასავლურ ევროპული ცივილიზაციაში და როგორი ტექნიკა და ის შემოიტანეს და ბიბლიათ ხალხს დაურნეს ნაციონალურ ენაზე, რაც ქართულში ეს არ არის. რეფორმაცია, ესე იგი რეფორმაცია ნიშნავს სწორი გზით სიარულს ღმერთისაკენ, მე ესე მესმის და არა ის დანგრევა და რაღაცა. და რა კი ღერთ საკითხში განიცადეთ რეფორმაცია და უკვე ბიბლიას დაუბრუნდით, ასევე პრაქტიკული მოთხოვნილებაც აუცილებლად ისე იქნება უკვე, რომ განიცდეს ეგეც რეფორმაციას. უბრალოდ კონფლიქტში არ მოხვიდეთ მღვდლებთან და არ დაგიწყონ ჩხუბი და თელი რიგი რაღაცე, მაგათ ხო იცი არ სიამოვნეთ განათლებული ადამიანი და ცოტა ისე ინდივიდუალურად რომ მუშაობს, მაგათ ჭირდებათ სრულიად დაქვემდებარებული პიროვნება, რომ აი აგურ იცი რასაც გეტყვი ეს გააკეთე, ეს არის სწორე. და ქრისტიანობა თავისუფლება არის და განსაკუთრებით ინტელექტის და გონების რწმენა. ამ ხრივ ჩემთვის ძალიან ძვირფასი რამე ქრისტიანობა. ამიტომ მოусმენე მაგასაც ნელ-ნელა და მუხლი-მუხლი იმასაც ვქნათ. ხო წუხილი ყოველთვის რის წუხილი ეცი? ეს არის ეჭვი. ვაი არის? არ არის, ეგ წუხილია. თორე აპრიორი რომ მიდის კაცი ეგრევე რო აწალუწეთ მე საჭმლის დროს წუხილი რატო არა გვაქვს? მოშიებული კაცი არაფრის წუხილი არა, არც ფიქრობს იმაზე რომ მის წინ დადებული საჭმელი შეიძლება მოწამლული იყოს. ერთი წამითაც არ ფიქრობთ ხომ? რატომ არ შეიძლება რომ საწამლავი ჩააყაროს ვიღაცამ? მაგრამ თქვენ არც ეს საზოგადოებრივი კვების იმეებში ადგილში თქვენ ეჭვი არ შეგაქვთ. თან ვიცით ძალიან ბევრი ბარახლო ხალხი მუშაობს და შეიძლება რაღაც სისულელეები შეურიონ. თქვენ მაშინ ცუდად არ ახართ, ხშიად ფიზიოლოგია ეთხოს და იღებს. ამიტომ აი აქ აი ეს წუხილი რო გაქვთ, იცი რისი წუხილია? ეჭვია ეგა. ვაი მოწამლული ხო არ არის საკვები? ჩემთვის საწამლავი ხომ არ არის ეს? და თქვენ არიღებთ, რწმენით არიღებთ. ბიბლიაც ესეა, საერთოდ ბიბლიასთან არის ორნაირი მკითხველი. ერთი რომელიც ეჭვით კითხულობს, მეორე რომელიც ეგრევე იღებს და გავს ბიბლიის სამკითხველი ესეთი კაცი იმ ადამიანს, რომელსაც საჭმელს დაუყრიან და არასოდეს კითხვას არ შვამს, რითია გაკეთებული? ეგრევე ჭამს. ხო, რწმენით აიღებს და კარგად არის, გემრიელად არის. ბიბლია კიდე თურ წმენით მიიღე, ამ შენ მარ წმენამ რატო არ მოთხარა ის ცრურ წმენა? ესე იგი თუ ღმერთს აღიარებ. კი, მაგრამ რომელი ღმერთი? დარვინისთვის როგორ თქვა ისეც ეძახთან რომ ღმერთი არისო? იმას არ უთქვია რომ სამყაროში ღმერთი არ არის. იმასაც თავისებური გაგება ქონდა ღმერთის და კანტსაც და შოპენჰაუერს ყოველას თავისი ღმერთი ყავს და თელი უბედურება ის არის რომ ყოველას ყავს თავისი ღმერთი. და არის ერთადერთი და ის ღმერთი კიდე ეცხადება ადამიანს და არა ყოველას და მე უკვე ბიბლიის სახით არის მოცემული. რწმენა შემოწმება უნდა, რა თქმა უნდა, მარტო მორწმუნე ვარ ახლა ყველა იძახის. ყველა დღეს საქართველოსი გააჩერე ყველა და მორწმუნე ვარ. მორწმუნე იყო კომუნისტობის სიყვლა და ყველა ჯერო და კომუნისტობისა და კომუნიზმისა და უნდა შემოწმდეს ეგად. იმაზე მეტი შესაძლებლობა ადამიანს აქვს, რაც მიცემულია. ღმერთი ხომ არ ახალ? როგორ უნდა დავადგინო ახლა 4 მილიარდი ტრიალებს დედამიწა? ეს რა გაზომვებია? ის ხელსაწყო ადამიანს მე არის მოგონებული, გაკეთებული და შენი ცნობიერებიდან შექმნილი ხელსაწყოთი გაზომავ მეტაფიზიკას? ეს საკითხები ხო მეტაფიზიკური, აი ბუნებაზე იქით რო გადის. ხილულს გაღმა. მეტაფიზიკაში ვერ შევდივარ და რაც მოცემულია, აღმოვაჩინე მე რაღაც ხელსაწყო, შექმნი და ამ ხელსაწყოცი მინდა გავზომო მეტაფიზიკური მოვლენები? ეს არის ფანტასტიკა. ამით გავზომავ აი მიწაზე რაც არის, ხო? ამ თერმომეტრით ახლა ჩვენ რაც აგვაქვს მიწაზე, გავზომავთ იქ რაღაცა კოსმოსში რაიმე ეს? იქ სხვა ხელსაწყოა საჭირო, ხო? და ახლა ეს ჩემთვის უკვე ისეთი არის სარწმუნო რომ ამაზე ეჭვი ვინ რომელმა მეცნიერმა როგორ უნდა შემიტანოს. თან ვიცი რომ ადამიანი თავისი ტვინით რაღაცას ქეკავს და არის აი თამბავში და მიწა მოჩიჩქნა რაღაცა იპოვა გაზომა რაღაცი და ო ვсё დამთავრდა. იპოვეს იმის გათხრე. რას ლაპარაკობთ? ესე ადვილი ეგ საკითხები არ არის ჩემო კარგებო.